1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 ქვებს, სადაც მოცემულია ამებში ყოველ შემთხვევაში ის ნიშნები, აი აქ არის წარმოდგენილი მზის ნიშანი, ეს არის დინარის ხილოვანი, უბრალოდ მრგლოვანი ნიშნები და ამ ჭურჭლებზე არის წარმოდგენილი, ესე იგი, სახელურები რამდენიმე ადგილას, ალბათ გადაადგილებისთვის, თოკებისთვის საჭირო იყო. შიგნით ეს დათარიღებულია ეს ჭურჭელი დაახლოებით 1750 წელი ქრისტეშობამდე და ამაში ინახებოდა სითხე, ზეითუნის ზეთი, ღვინო, ხორბალი და ქერი და კიდევ ღვინო. ყოველ შემთხვევაში ეს აღწერილი გვაქვს მარცვლეულები, ხო? ნაშრომებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის განვითარების თვალსაზრისით. აი ეს სახურავია?